გამარჯობა მეგობრებო, როგორ ზანდები? ხო ხარ კარგად? კარგად, გიორგი შენ? კარგად, კარგად, არ ამიშავს. მადლობა. მესაგე. თან ერთად გამოვაგდები. ლევა, როგორ მიდის საქმეები? კარგად, კარგად, ნორმალურად. მუშაობა. მუშაობის ამბავშიც ისეც რა ვიცი, აი, ყველაფერი კარგად ჯერჯერობით. ამ ახალი ამბიდან გამომდინარე, ეს რაც არის, მუშაობა ოფისიდან აგრძელებ თუ ორივე, ორივე, ოქტილად არის ნაწილი რაღაც Zoom შეხვედრები, რომელსაც სხვადასხვა ადგილებიდან ვაკეთებ, ძირითადად გუნდი არის გუნდის ნაწილი, რომელიც აქედან მუშაობს და ეს ახალი ოფისიც მოკლედ დროული იყო დაგვეხმარა ეს გაშლილი სივრცეები. პარტნიორებს აკვდები ხოლმე თუ დისტანციაზე? ახო აი ვცდილობთ რომ ეს რაღაც კაბინეტი, ოთახი რაღაცა ცოტა შევცვალოთ რა, ფორმატი გაშლილი უფრო ისეთი აგონია, უსაფრთხო და კომფორტული. ერთთან უშუალო ურთიერთობებიც გამოდის. ხო, რაც ყველას მოგვაკლდა თელამ პერიოდში. თქვენს კი როგორ მიდის ამ კომპანიაში? ანაც ხოვრებას ვსწავლობთ ალბათ კოვიდთან ერთად და ამ სიტუაციასთან და ნელ-ნელა გამოვდივართ სიტუაციიდან, ვისწავლეთ, ვადაპტირდით რაღაცა დონეზე სავარაუდოდ და აქედან გამომდინარე დაალაგდა ცოტა სიტუაცია. ეს ონლაინ რეჟიმზე გადასვლა ამ შემთხვევაში თვითონ ბიზნეს პროცესინგს გულისხმობ, უკვე ბიბლუსისთვის უკვე თემა არის, რომელიც გადაწყობილია, შეგილია თქვა როგორც კომპანიის გენერალურმა დირექტორმა? კი, ნამდვილად. ჩვენ გვქონდა რაღაცა ეტაპზე ონლაინ სივრცე და საკმაოდ კარგადაც ვიყენებდით, მაგრამ ამ პანდემიის შემდეგ უკვე სხვა მოთხოვნები გაჩნდა, სხვა რეალობა დადგა და რეალურად სხვა მასშტაბებზე მოგვიწია უკვე ზრუნ. შესაბამისად, მაგ ნაწილში მაგრა გადავაწყვეთ ყველაფერი, საერთოდ შევცვალეთ პროცესები. და ახლა კიდევ გაუმჯობესებას ვაპირებთ, უკვე 6 თვე ამზადდება ახალი პლატფორმები და ახალი სისტემა, საიდანაც ავარაუდოდ უკვე უფრო მზად ვიქნებით ახალი გამოწვევებისთვის ამ ნაწილში. მაგ დამაინტერესებს რაღაცა გარკვეული დეტალები. ლევან, აი ეს პერიოდი, რომლისთვისაც სულ რაღაცა მუდმივი მზადება იყო, ჯამში როგორ შეგილია რომ შეაფასო, რომ ეს იყო პერიოდი, როცა მაინც მიდიოდა ფიქრი განვითარებაზე, თუ ეს იყო რაღაცა ადაპტირების პერიოდი, თუ აი ჯამში რეალურად რა შეიძლება იყოს, მას გამოწვევებზე პასუხი შეგვილია უფრო მეტად დავარქვათ თუ რა? ალბათ უფრო ორივე, და მაგიტო ალბათ უფრო საინტერესო და ინტენსიური იყო დაახლოებით ჩვენი პორტფელის შემთხვევაში. ჯამურად რო შევხედოთ, მხოლოდ 40%-ს დაჭირდა რესტრუქტურიზაციები, ანუ პორტფელის დიდი ნაწილი მაინც აღმოჩნდა კონტრციკლული, რაც ნიშნავს, რომ შედარებით ნაკლებად შეეხო კოვიდი აი სექტორები, როგორიცაა საკვები სავაჭრო ქსელები, ენერგეტიკა, ფარმაცია, სამედიცინო სექტორი. ეგ არის ის სექტორები, რომელიც ისევ განაგრძობდნენ განვითარებაზე ფიქრს და მოკლედ მაგ ნაწილში ვცდილობდით მაქსიმალურად ხელი შეგვეწყო. მეორე ნაწილი, რომელიც არის, რომელსაც ალბათ ყველაზე მეტად შეეხო ეს კოვიდური, ასე ვთქვათ, გამოწვევა და სიტუაცია, ეს 40%-ამდე რაც ვახსენე, ალბათ ეს ის სექტორებია ტურისტთან დაკავშირებული, რაც ძირითადად სასტუმროების ბიზნესი, ეგრეთ წოდებული ჰორეკა, სარესტორნო ბიზნესები და კომერციული უძრავი ქონება, რომელსაც უფრო მეტად დაჭირდა ასე ვთქვათ, რესტრუქტურიზაციები და ხელშეწყობაზე ზრუნვა, რომ მაქსიმალურად ამ გახსნა ჩაკეტვების ასე ვთქვათ პერიოდებში მაქსიმალურად ხელი შეგვეწყო, რომ მზადყოფნაში მოკლედ შეხვედრილიყვნენ გახსნის მომენტს. აი ყველაფერს რაც წყვები ამ არსებული ვითარებიდან გამომდინარე, გუნჩი დაგჭირდა რაღაცების გადაწყობა სუფთან მართველობიდან გამომდინარე. რაც გავაკეთეთ ამ კოვიდიდან გამომდინარე არის აი სექტორები და კლიენტები, ვისაც ყველაზე მეტად შეეხო ეს სიტუაცია, შევქმნით სპეციალური გუნდი.
ეს არის კორპორატიულ ბიზნესში სარეაბილიტაციო ფონდი, რომელიც საჭიროებს მეტ ყურადღებას. ამ კლიენტებს ჩვენ იმედი გვაქვს და გეგმა გვაქვს, რომ COVID-ის დასრულებისთანავე მოახდენთ უკან, ასე ვთქვათ, ისე ჯამთელ პორტფელში გადმოსვლას ჩვეულ რეჟიმში. სარეაბილიტაციო ცენტრი. კი. მეგონი მაგის გამოცდილება ტიპისისა. კი, რა თქმა უნდა, წარმატებული გამოცდილება. წარმატება ალბათ განისაზღვრება კრიზისის დასრულების შემდეგ ყველა კლიენტი მაშინაც უკან ისე ჯამთელ პორტფელში, ასე ვთქვათ, გადმოსდა და გაგრძელდა ჩვეულ რიტმში მუშაობა. ისე რო აკვირდები რაღაცა ბიზნეს პროცესინგში დიდი სხვაობა სამედიცინო თემატიკას და სამედიცინო პროცესინგ შორის არ არის რა, რაღაცა ფორმით ყველას გვიწევს. ყველა მივიღე ჩოკი, ყველა ვიყავით გაჩერებული ან რაღაცა ესე. ირაკლი არ არის იმ 40%-ში არ შე. ის ხრივ ეს არის სუფთა ბიზნესი, რომელიც მოთხოვნა მიწოდებაზე იყო დამოკიდებული. მეორეს მხრივ ავანგარდში ხართ კომპანია, რომელიც წიგნის მოცვას, წიგნით დაინტერესებასაც აკეთებთ. ანუ ბევრი რამ გააკეთეთ ერთად და როგორ მოხერხდა ამ ხნის განმავლობაში? ძალიან საინტერესო იყო ის, რომ პირველი ეტაპი იყო სუფთა ენთუზიაზმი, უფრო საქმის ინტერესი და თვითონ წიგნიერებაზე აქცენტების გაკეთება და უკვე მეორე ეტაპი იყო, როცა რაღაც კონკრეტული მიზანი დავისახეთ, ძალიან მკაფიო, რომ მოდი ხელმისაწვდომი გავხადოთ წიგნი რა და ეს აიდან დავიწყოთ, დავიწყოთ იქიდან, რომ გავშალოთ. და იმის მაგივრად, რომ თბილისში გაგვეკეთებინა აქცენტები, სადაც არ იყო იდეაში, უბრალოდ სადაც იყო მოთხოვნა. დავიწყეთ იქ აქცენტების გაკეთება, სადაც თითქოს არ ჩანდა მოთხოვნა და ეს იყო რეგიონები და დავიწყეთ ფართოდ გაშლა რეგიონებში. და დავიწყეთ ერთგვარი მოთხოვნის შექმნა. გამართა ხო ირაკლი? ძალიან. რეგიონებში თან ორი საინტერესო თემა იყო იმ ეტაპისათვის. წიგნი არ არის ის ბიზნესი, რომელსაც დიდი მარჟა აქვს, შესაბამისად აუცილებელი იყო, რომ ქონოდა საოპერაციო ხარჯების დაბალანსებული და რეგიონი იმ ეტაპზე გაძლევდა ამ საშუალებას საიჯარო ნაწილში, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ხო საცალო ქსელებისთვის. და ამავე დროს ინტერესი ბევრად კარგი მოდიოდა მარკეტინგის ნაწილში. უფრო ფოკუსირება ხდებოდა, რადგან პატარა მონაკვეთზე ხდებოდა ლოკალურად აქცენტების გაკეთება და საბოლოო ჯამში ის მივიღეთ, რომ დღეს სადღაც 60% არის ჩვენთან რეგიონების ნაწილი და თან კიდე აქტიურად ვითარდებით ამ ხალხს. გამოცემლობა ცალკე ტიპი, ცალკე ბიზნესი რო ყოფილიყო, პანდემიას გადაიტანდა? მე ესე ვფიქრობ ზოგადად, რომ ძალიან კარგი პროდუქტი შეიძლება შექმნა, მაგრამ თუ გასაღების არხი, გასაღების არეალი, საშუალება და ისინი არ გაქვს სერიოზული, ხო? რთული იქნება ეს პროცესი. ანუ გამომცემლობა მარტო ვერ შეძლებდა ამ ყველაფერს, თუ არ იქნებოდა სერიოზული მხარდაჭერა მრავალმხრივი გასაღების არხებით, მათ შორის ერთ-ერთი ჩვენ ვიყავით თავისთავად. ირაკლი, ჯამში რახან მაღაზიების გახსნა და ეს რეგიონების მოცვა დაამატერა, რა ნიშნულზე შეიძლება იყოს საუბარი, რა წილი შეავსო, ან თუ გნებავს დააკომპენსირა ონლაინ გაყიდვების თემამ, რაღაც ნიშნულიდან გამომდინარე, თან აცხადებ როგორც კომპანიის CEO, რომ ეს ონლაინ თემა შედგა უკვე როგორც ასე. ხო, პირველი ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის დროს საკმაოდ რთულად იყო, იმიტომ რომ არ ვიცოდით რა გვექნა. არ ვიცოდით როგორ გვემოქმედა. მაშინ რაც მოხდა, ფაქტიურად ყველა სრული ბიზნეს პროცესები გადმოვაწყვეთ და დაახლოებით ის შევწელით, რომ სადღაც 70% თანამშრომლების აქტიურ თემაში ჩავრთეთ და სადღაც 700 თანამშრომელი და 500 თანამშრომელი სრულ პროცესში იყო ჩართული. რატო საჭიროება გახდა მარტივად? იმიტომ რომ თვითონ მოთხოვნის მიუხედავად და მოთხოვნა საკმაოდ დიდი იყო. ჩვენ თუ ფიქრობთ, რომ პირველადი პროდუქტი არის საკვები, თქვა და ეს არ არის წიგნი ბრძე და პური, რეალურად აღმოჩნდა, რომ თურმე არის და განსაკუთრებით მაგ პერიოდში რა. მოთხოვნა გაიზარდა საბოლოო ჯამში, მაგრამ დაკმაყოფილების არანაირი რესურსი, ფიზიკურად ინფრასტრუქტურა არ არსებობდა, არა მარტო ჩვენ ხელში, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ მზადარ ვიყავით, ქვეყნის მასშტაბისაც არ აღმოჩნდა. იმის დამიუხედავად, რომ თითქმის 10-მდე ლოჯისტიკურ ცენტრთან თანამშრომლობდით, ფაქტიურად ყველა ტაქსის კომპანიასთან, ჩვენ თვითონ, ჩვენი თანამშრომლებით და ასე შემდეგ,
მოვახერხეთ ის, რომ პირველ ეტაპზე სადღაც 20%-ამდე დავაკმაყოფილეთ მოთხოვნის. საბოლოო ჯამში უბრალოდ 15%-ამდე მოთხოვნის, მაგრამ საერთო გაყიდვების 20% შეადგენდა წინა წელს თუ შევადარებთ რა. ანუ გაიზარდა რეალურად მოთხოვნა. სხვა საცალო რეთელთან ალბათ მაგარი შედეგია მაინც. ყველა შემთხვევაში 20% კი. იმიტომ რომ აი ირაკლი ძალიან სწორად თქვა, რომ გადაწყობა მოკლედ ყველა მოინდომა, მაგრამ ის დანაკარგი, რაც მივიღეთ მოკლედ ლოკდაუნით და ჩაკეტვით, აი განსაკუთრებით საცალო ბიზნესზე რაღაც დრო დაჭირდა და აი ორდიშნა ციფრებზე რო რა თქმა უნდა ონლაინმა თავის საქმე გააკეთა, თუმცა ორნიშნა ციფრებზე გასვლა პროცენტულად, რომ ჯამური გაყიდვების წილი შეგევსო, მოკლედ ეგ რთული ამოცანა იყო. ლევან, ის რაც თქვათ მოხდა ბიბლუსის შემთხვევაში, გადაწყობა, სხვა ბიზნესების შემთხვევაში, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ეს ერთი წამით არ იყო ესეთი ტემპით, როგორიც შედგა. აი, რამდენად ფატალური იქნებოდა ეს ტიბისის პორტფელისთვის? 15-25% შეივსო, რაც მოკლედ ბიზნესის განგზობადობისთვის 100% და 25%-ზე რო შეგიმცირდება გაყიდვები, ძალიან რთულ სიტუაციაში ხარ. თუმცა სასიცოცხლოდ აუცილებელ რესურსის საშუალებას მოკლედ აძლევდა ამ კომპანიებს, რომ გაეგრძელებინათ ფუნქციონირება. თუმცა მოკლედ პატარა წილი იყო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს კაი მოსამზადებელი სამუშაო იყო ჩვენი ქვეყნისთვის, რომ მომავალში ონლაინ გაყიდვების წილი COVID-ის მიუხედავად და ყველაფერი რო კარგად იქნება, მაინც მე მგონი ეს გაიზრდება და კაი სტიმული იყო, ასე ვთქვა, და ბიძგი ჩვენთვის. პოზიტივიც მოიტანა მე მგონი COVID-მა. ხო, დობის ნაწილი საერთოდ ზოგადად სკეპტიკურად იყო ქართველი მომხმარებელი ონლაინ ნაწილთან განწყობილი და უკვე ამ პერიოდის შემდეგ ეს სკეპტიციზმი მოიხსნა, დაიხვეწა ვიღაცები. პირველ ეტაპზე კი წამოვიდა ბევრი პრობლემა, მაგრამ მერე იძულებულები იყვნენ კომპანიები, დახვეწილიყვნენ, რომ რაღაცა სერვისი შეეთავაზებინათ, მომსახურების ხარისხი გაიზარდა, სადაც ფიზიკურად არ არსებობდა სხვა საშუალება მათი გაყიდვის და შესაბამისად ფაქტიურად იძულებით მოხდა სფეროს დახვეწაც და მომხმარებლის, ესე ვთქვათ, ნდობის ამაღლებას ამ ნაწილში. ბიბლუსი თან მარტო გამომცემლობა რო არ არის, ამას ვთვლიდობ ფარა, ვთქვათ, სხვადასხვა ჩვენი BMG-დან გამომდინარე მიმართულებით, მაგრამ აი სამკითხველო სივრცეებია, აი ესეთი რაღაცების დამატება, აი კონცეპტის მსგავსად, როგორც ძალიან მიყვარს, ხშირად მოვდივარ აქ. ესეც ნაწილი იყო გეგმის, თქვათ, იდეა იყო სწრაფად მოსული, ირაკლი გეგმა იყო თუ როგორ იყო? საინტერესო ის იყო, სხვათა შორის ახლა როცა ახსენე ახალგაზრდები მოზარდების ნაწილი განსაკუთრებით, ჩემ ერთ-ერთ პარტნიორთან ერთად 2013-14 წლებში რამდენიმე საერთაშორისო გამოფენაზე როცა ვიყავით, შევამჩნიეთ მარტივი რაღაც, რომ საკმაოდ დიდი ნაკადი იმ გამოფენებზე, ციკლის გამოფენებზე იყვნენ ახალგაზრდები, მოზარდები. და მაშინ გაჩნდა ზუსტად იდეურად თემა, რომ ჩვენ საკმაოდ კარგი ანალიტიკური ჯგუფი ყავდა და ძირითადი გაყიდვების ნაწილი მოდიოდა მხატვრულ ლიტერატურაზე და ჩვენი მომხმარებლის ძირითადი ნაწილი იყო 25 წლიდან 45 წლამდე. ან საბავშვო ლიტერატურა, რომელიც იყო 8 წლამდე ბავშვებზე განკუთვნილი. ფაქტიურად არ ყავდა მოზარდების ნაწილი და მაშინ დავიწყეთ ერთგვარი უხეშად რო არ გამოვიდეს რაღაცა ტრენდის შექმნა, რომ კითხვა კარგი არის რა. და შესაბამისად გახდა საჭირო, რომ არა მარტო უბრალოდ მაღაზია ყოფილიყო, ყოფილიყო რაღაცა თანამედროვე სივრცე, განსხვავებული განწყობა შექმნა, ღონისძიებები ყოფილიყო, საშუალება მოგცემოდა, რომ უბრალოდ მეგობართან ერთად მისულიყავი და დრო გაგეტარებინა. ლევან, ეს განათლება, ესეთი მიმართულებები წლის განმავლობაში მაყურებელ საქმიან საზოგადოებას ესმის ძალიან ბევრი პროგრამა ტიბისიდან მომდინარე. ახალგაზრდების ნაწილში, რაზეც ირაკლი საუბრობდა და მანამდე შეთქვი, რას მოიმოქმედებს ტიბისის, რა პროექტებით და პროგრამებით არის წარმოდგენილი? კი ბატონო, მადლობა, კაი კითხვა. ბიბლუსის გარდა, ვთქვათ, რა არის ჩვენი აქტივობები და ინტერესი? თვითონ კორპორატიულ ბიზნესში ყავს გუნდი, რომელიც ფოკუსირებულად მხოლოდ განათლების სექტორს ფარავს და ჩვენ ვამაყობთ, რომ ძირითადი საგანმანათლებლო ინსტიტუტების და ორგანიზაციების ძირითადი პარტნიორი ვართ ტიბისი. აი მაგალითად, ახლა ალბათ სიტყვა მოიტანა, შარშანდელი წლიდან ბიბლუსთან დაკავშირებულ ერთ-ერთ უნივერსიტეტთან დავიწყეთ თანამშრომლობა, BTU ალბათ იცით, რომელიც ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტია და მოკლედ ვამაყობთ, რომ ჩვენ გავხდით მათი ძირითადი პარტნიორები და ბევრი კაი სიახლეები იქნება ერთად გაკეთებული.
რაც შეეხება ეს კორპორატიული ბიზნესის ნაწილს, არის კიდე ტიბისის ჯამურად მასშტაბით ყავს გუნდი სტუდენტების და ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, გუნდი, რომელიც ფიქრობს მუდმივად რა სერვისები და რა მომსახურება შევთავაზოთ იმ სტუდენტებს, მოკლედ რომელიც ჩვენ პარტნიორ უნივერსიტეტებში, ასე ვთქვათ, სწავლობენ. ირაკლი, ვინც არის ის ახლა, ვაუ, ჩვენი მაყურებელი და მსმენელობა ძირითადად იცის, რომ ბიბლუსი ეს არ არის მხოლოდ ასოცირება 100%-იანი არის ციგნთან, მაგრამ ბიბლუსი ეს არ არის მხოლოდ ციგნის თემა, ეს არ არის მხოლოდ გამომცემლობა, მაგრამ ჩემი კითხვა სხვა არის. როგორც კომპანიის გენერალურ დირექტორს, რამდენად კრიტიკულად დაგიდგათ საჭიროება თუ იყო გეგმის ნაწილი ბიზნესის დივერსიფიცირება? ალბათ ყოველთვის ფიქრობდით იმ ნაწილში, რომ მხოლოდ ერთ საქმიანობაზე აქცენტირებული პროცესები შეიძლება სადღაც უფრო მეტ რისკს შეიცავდეს, ვიდრე როცა გექნება რაღაც დივერსიფიკაცია და შესაბამისად რაღაც ეტაპზე შეიძლება რომ გადაეწყო საჭიროებებიდან გამომდინარე. აქედან გამომდინარე ფიქრობდით და რაღაცა ერთგვარ ნათესაურს რაღაცა ახლო ბიზნესში შესვლას ფიქრობდით პროდუქტთან შესაბამისად მეტი აქცენტები წავიდა მაგიტომ ისეთ ნაწილზე სადაც შეიძლებოდა ტიპურად ყოფილიყო ისეთივე თბილი, კარგი და საინტერესო და ასევე განვითარებაზე ორიენტირებული თავისთავად სათამაში. როგორც იქ არის, ხო იცი, რატო იყო ბავშიო? რევოლუციამდე ბავშვი. ხო, ანუ შესაბამისად სათამაშოებთან დაკავშირებით დავიწყეთ საკმაოდ სერიოზულად ფიქრი და აქედან გამომდინარე გამოჩნდა პირველად პეპელა, რომელიც შევიძინეთ და შემოვედით ამ ბაზარზე. ამას მოყვა უკვე ბაზრის მოთამაშეების ახლოს გაცნობა, სხვადასხვა პროცესებში ჩართულობა და მერე უკვე შემდეგი ეტაპისთვის, რადგან ეს სალიცენზიო ბიზნეს წარმოადგენს, ანუ მარტივად ეს პროდუქცია შეიძლება, ნუ რაც თავარი არის, აქა ხარისხიან პროდუქციაზე საუბარი თავისთავად, თუ ხარისხიანზე აკეთებ, მარტივად ვერ შემოდიხარ ბაზარზე, შესაბამისად სრული პაკეტის ასათვისებლად დაგვაინტერესა უკვე უფრო გაზრდილიყო ჩვენი პორტფელი ამ ნაწილში, ამიტომ მივმართეთ საერთაშორისო ანუალდისკენ და უკვე წავედით მაგ ნაწილში, რომ უკვე ისეთ ორგანიზაციასთან გვეთანამშრომლა, რომელსაც ფაქტიურად სრული პაკეტი ჰქონდა ამ ნაწილში და დღესდღეობით ანუალი ევროპაში ერთ-ერთი პირველი არის ამ ნაწილში და აქედან გამომდინარე შედგა ჩვენი თანამშრომლობაც. ლოკდაუნის ეფექტი ბიბლუსზე რამდენად შეგვიძლია ვისაუბროთ, თქვათ, წინა დაკეტვიდან გამომდინარე, როცა სხვადასხვა ხარისხის ლოკდაუნები იყო რეალურად, როცა სხვადასხვა რეჟიმში გიწევდათ მუშაობა. 65 მაღაზიაზეა, ხო, ირაკლი საუბარი? 60. ხო. ანუ აი ამ ეტაპმა როგორ გადაიარა და ასახვა როგორ ყოა? ჯამურად მივიღეთ არც ისე დიდი დანაკარგი, საბოლოო ჯამში, მაგრამ უბრალოდ მოგვიწია საკმაოდ დიდი შრომის გაწევა და საკმაოდ დიდი რესურსების გაწევა იმისთვის, რომ მიგვეღწია რაღაცა შედეგებისთვის, რა. ნახე, 27.5 მილიონი 2018-ში, 19 გამოდის 31 მილიონი ლარი, 2020-ის დაჯამება შეგვილია? მიახლოებით? მიახლოებით იყო სადღაც 20%-ამდე ვარდნა. 20%-ამდე ვარდნა 2019-თან შედარებით? 2019-თან შედარებით. მაგრამ ხო, საერთო ჯამით თუ შევხედავთ, რომ რეალურად ყველაზე აქტიური პერიოდები როცა გვაქვს, სასა დეკემბრო ნაწილი, იგივე სასექტემბრო ნაწილი, როცა რეალურად სკოლები დაიხურა და ფაქტიურად ეს აქტივობა გაჩერდა და ფაქტიურად ორი თვე გაზაფხულზე, ამ შედეგებისთვის საკმაოდ კარგი არის რა. საბოლოო ჯამში, აი რაც რეზუმირება ამ COVID თემას რო გაუკეთოთ, ბიბლუს COVID-ი რას დაუტოვებს? აი რა გაგაცნობთ? ყვილ მოგონებებს არა. არა. ხო. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ალბათ დაუტოვებს ძალიან კარგ გამოცდილებას კრიზის მენეჯმენტის. ხო რა. და პატარა სიამაყესაც, იმიტომ რომ თვითრწმენას ალბათ უფრო სიამაყეს არა, იმისთვის რომ შეძლო ორგანიზაციამ და რეალურად განახორციელა ისეთი ქმედებები, რომლიდან გამომდინარეც ფაქტიურად შეძლო რომ სრულყოფილად შეენარჩუნებინა თავისი წილი და თავისი ნაწილი ბაზარზე. ტიბისი როგორი პარტნიორი იყო COVID-ის? და დროში გამოცდილ პარტნიორებს. აი ეგრევე საკმარისი იყო, რაღაცა ჩავჭრილიყავი, ეგრევე ჩამჭრა რა. ხო, არა.
TBC-ს აქვს ერთი განსაკუთრებული თვისება, TBC არ არის რაღაცა ინვესტორი ბანკი რა, TBC არის ერთგვარი მეგობარი, რომელიც ცდილობს, რომ ისე იმოქმედოს, რომელიც როგორც შენ გჭირდება, რა. ერთ-ერთი პირველი ნაწილი, რატომაც საბოლოო ჯამში გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი პარტნიორობა შემდგარიყო ბიბლუსი ჯგუფმა, იყო ის, რომ მათი დამოკიდებულება და მათი ხედვა და აქცენტები იმაზე, რომ შენი განვითარება რა არის და ეს მეგობრობის და მოკლედ საქმიანობის ერთგვარი ნაზავი არის საუკეთესო მაჩვენებელი TBC-ის. თქვია რამე დავამატე, მაგრამ პარტნიორობა ორმხრივია. ორმხრივია. აი როგორც კაი მთქმელს კაი გამგონიოდა, აქაც მეგონი ეკა. ალავერდი მიიღე ბიბლუსზე თქო მაშინ რა. აი მეგონი ირაკლი სწორედ თქო, მე მგონი კრიზისის მერე იქნება ძალიან კიდევ უფრო ძლიერი პარტნიორი, რომელმაც მოკლედ გაიარა ეს რთული პერიოდი ჩვენთან. პარტნიორობა როგორც კი ორმხრივია და ამ დროს მე მგონი კაი გამოცდა როგორც ფინანსური ინსტიტუტისთვის, ისე ორგანიზაციისთვის, რომ ეს პარტნიორობა მოკლედ უფრო მეტად გაღმავდეს და ირაკლიმ რო ახსენა კიდე დამატებით, აი ეს დივერსიფიკაცია ესეც ბანკისთვის ძალიან კომფორტულია და ალბათ რაშიც ჯგუფს გაუმართლა დივერსიფიკაცია, სადაც აქვს გაკეთებული ყველა მოკლედ კარგად იყო ნამართი და მოკლედ ძალიან კომფორტული და კარგი პარტნიორია და მეგობრობაც მნიშვნელოვანია, მეგობრობა როგორც ორგანიზაციების, ისე პიროვნულ დონეზე და მოკლედ მაგის გარეშე რთული ალბათ რთული პერიოდის ერთად გავლა. კარგი მეგობრებო, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა შეგ. მადლობა ყველაფრისთვის. ნეო, დიდი ხანია აღვნიშნავთ და წარმატებები ვირაკლებით. ბიბლუსის ერთგული წარმატებები მომხარებელი და კარგად იყავს. დროებით, მადლობა, მადლობა. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.